ჩვენი სტუმარია საქართველოს პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე, მათემატიკოსი ბატონი დავით თარხან-მოურავი. თვითონ ხვდებოდი ამერიკელ სენატორებს, ასვლაზე 12 სენატორს და მე მგონი 10 კონგრესმენს შევხვდი და 27 თებერვალს მარტო არა თან 1-3 ადამიანი მახლა, მათ შორის ირმა ინაშვილი, სწორედ ამერიკელ სენატორებს ვეკამათებოდი, რომ რუსები აუცილებლად აიღებენ ყირიმს. და ისინი მეუბნებოდნენ, რომ აი ირაციონალიზმზე მაქვს საუბარი, რომ CIA, ანუ ＣＲＵ-ს რო ვეძახით ჩვენ, ＣＲＵ-ს დასკვნით რუსები თითსაც არ გაატოკებენ. და ეს ეწერა სხვათა შორის პრესაში და მე მახდა 4 კაცი, კი არეშიძე, ირმა, შეგიძლიათ მათ კითხოთ. და მეუბნებოდი, რომ ჩვენი სპეციალისტები ამას ამბობენ. მე მათ პასუხობდი, რომ მე ეჭვ არ მეპარება, რომ თქვენ გყავთ ძალიან სერიოზული სპეციალისტები, რომლებიც ათწლეულები მუშაობენ ყოფილ საბჭოთა კავშირზე, მაგრამ მე დავიბადე საბჭოთა კავშირში და ვიცი რა არის მენტალობა საბჭოთა და მათ შორის რუსული და გეუბნებით, რომ აიღებენ და 28-ში გამოუფრინდე და სანამ ჩამოუფრინდე რუსებმა ყირიმი აიღეს. და ამას ვეუბნებოდი სხვა შორის სენატორებს, რომ დაიმსხვრა ამერიკული პოლიტიკა. თუმცა მე ხას უსვამ, რომ ამერიკაში ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობები მაქვს, ვიდრე თავად მიხეილ სააკაშვილს და მის გუნდს. უბრალოდ ჩვენი ხელისუფლება ჩვენ შესაძლებლობებს არ იყენებს. და ეს მისი საქმეა, რა თქმა უნდა. შეგითავაზებიათ? რა თქმა უნდა, ღია ეთერშიც ბევრჯერ. ჩვენ ეს ხალხი ვართ, ვინც არ მოატყუებს ხალხს, აი ამის თქმა მინდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დავით თარხან-მოურავი.